PMG. Საქართველოში დაგეგმილი საკანონმდებლო ცვლილებები, რომელთა ნაწილი შესრულებასაც ქვეყანას საერთაშორისო სავალუტო ფონდი და მის უკანდგარი პროგრამა ავალდებულებს, რა ეტაპზეა კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ ჩარჩო დოკუმენტი, რას მოუტანს ქვეყანას პენსიის დაგროვება და როგორია საპენსიო ინსტიტუტების შეფასება ქართულ საბანკო სფეროზე. ასევე რამდენად ჩრდილოვანია საქართველოს ეკონომიკა და რამდენი მისი წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში IMF-ის პასუხი საქმის კურსის ეთერში. Ერთ-ერთი რეფორმა, რომელიც მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის დამტკიცებისთვის, შეეხებოდა კერძო საჯარო თანამშრომლობით განსახორციელებელ პროექტებს. როგორც ვიცით, კანონს სრული სახე ჯერ არ აქვს და სავალუტო ფონდსაც აქვს გარკვეული რეკომენდაციები აღნიშნულ პროექტზე. Როგორია საუკეთესო საერთაშორისო მოდელი? Კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ კანონზე მთავრობასთან ერთად მუშაობთ. მისი მიზანია ინვესტიციების მობილიზება, ისე რომ შემცირდეს ფისკალური რისკები. კანონპროექტი პარლამენტს გასული წლის ბოლოს წარედგინა და ის კვლავ განხილვის ეტაპზეა. მთავარი მიზანია, რომ შეიქმნას ისეთი ჩარჩო დოკუმენტი, რომელიც შესაბამისობაში იქნება საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან. არის წესები, რომლებიც საჭიროა მსგავსი პროექტების შეფასებისთვის. მან უნდა უზრუნველყოს გამჭვირვალე და კონკურენტუნარიანი გარემო შექმნა. კანონი ასევე ზრდის ფინანსთან ministris uplebamosilebas imsgavsi proektebis dafinansebis protsesshi kanon proekti romelis chven vikhilet aris pirveli etapi misi ganxila ukve moxta amjamat mushaobt mis dakhvetsaze imisvis rom dagmaqopildes is saqiroebebi romlebits sakartvelos aks da ra aris es saqiroebebi ჩვენ ხედავთ მთავრობის სურვილს, რომ საქართველოს რეგიონში გახდეს ტურისტული და სატრანსპორტო ჰაბი. ამისთვის მნიშვნელოვნად უნდა გააუმჯობესოთ საგზაო ინფრასტრუქტურა. ასევე გასაუმჯობესებელია ინფრასტრუქტურა ტურიზმის სექტორშიც. კერძო სექტორის ნაწილი ამბობს, რომ ეს კანონი შეაფერხებს ინვესტიციებს გარკვეულ სექტორებში. არგუმენტი არის ის, რომ თუკი მთავრობა შეზღუდავს პირდაპირი შეთანხმებების არსებობის შესაძლებლობას მათსა და კომპანიებს შორის, მსგავს პროექტებზე ინტერესი შესაძლოა შემცირდეს. ორი საკითხის გათვალისწინებაა საჭირო. კანონი იძლევა საკმაოდ მკაფიო განმარტებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება კერძო ინვესტიციებმა განავითაროს ინფრასტრუქტურული პროექტები. ამისთვის საჭიროა, რომ ნათელი იყოს, თუ რა არის კერძო სექტორის როლი და რა არის საჯარო სექტორის როლი. ამით შეგვიძლია შევამციროთ ფისკალური რისკები. თქვენ ახსენეთ პირდაპირი შეთანხმებები. მთავრობა გეგმავს მსგავსი შეთანხმებების შეზღუდვას იმისთვის, რომ შეიქმნას კონკურენტული საქართველოში მიმდინარე წლიდან საპენსიო რეფორმა იწყება. მიუხედავად ამისა, საზოგადოების გარკვეულ ნაწილს კვლავ აქვს კითხვები იმ მოდელთან დაკავშირებით, რომლის დანერგვაც იგეგმება. მათ შორის კითხვები უკავშირდება იმას, თუ ვინ უნდა მართოს საპენსიო ფონდი და რამდენად სწორია, როდესაც მის მართვალად სახელმწიფო გვევლინება. თქვენი აზრით, ვინ მიიღებს მთავარ სარგებელს ამ რეფორმისგან? სავალუტო ფონდი მხარს უჭერს საქართველოში საპენსიო რეფორმის განხორციელებას. ეს შეამცირებს საგარეო შოკებისადმი მგრძნობელობას. როგორც ისიც, საქართველოში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი საკმაოდ მაღალია. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ისაა, რომ ქვეყანაში დანაზოგებსა და ინვესტიციებს შორის განსხვავება საკმაოდ მაღალია. საპენსიო რეფორმა ხელს შეუწყობს დანაზოგების შექმნას, ასევე გააჩენს წყაროს იმისთვის, რომ შიდა დანაზოგები გაიზარდოს. რეფორმა დაეხმარება კაპიტალის ბაზრის განვითარებასაც. რაც მთავარია, მოქალაქეები მიიღებენ დამატებით შემოსავალს პენსიაზე გასვლის შემდეგ იმისთვის, რომ შენარჩუნდეს მინიმუმი მალური სტანდარტი. რა შეეხება საპენსიო ფონდს და იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს მისი მართვა, არის განსხვავებული მოდელები. მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ დამოუკიდებელი სააგენტო, რომელსაც შესაძლებლობა ექნება მოახდინოს ინვესტირება, რათა სამომავლო შემოსავლები გაზარდოს. ჩრდილოვანი ეკონომიკის თემა ბოლო პერიოდში საკმაოდ რეზონანსული იყო საქართველოში. შეგიძლიათ განმარტოთ, რა მეთოდს იყენებს საავტო ფონდი სხვადასხვა ქვეყნებში მის გასაზომად და სადვარ დღეს ამ კუთხით? ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა, თუმცა პასუხის გაცემა რთულია. IMF-ს აქვს საკუთარი მეთოდოლოგია, რათა გაზომოს ჩრდილოვანი ეკონომიკის წილი ქვეყანაში. სხვადასხვა ორგანიზაცია სხვადასხვა მეთოდს იყენებს, ასე მაგალითად განსხვავებულია OECD-ს მეთოდოლოგია. ჩვენ ძირითადად ვეყრდნობით ეროვნულ მონაცემებს, მათ შორის სტატისტიკის სამსახურს. თქვენ ქვეყანაში ჩრდილოვანი ეკონომიკის წილი მშპ-ს 10%-ამდეა 2015 წლის მონაცემებით. თუმცა ეს მონაცემები არ მოიცავს არაფორმალური ეკონომიკის
რეგის წილს. Მათ შორის მაგალითად სოფლებში მოსახლეობა თავადა წარმოებს საკვებს და სხვადასხვა პროდუქტს. Სავალუტო ფონდის ვებგვერდზე გამოქვეყნდა სამუშაო კვლევა, რომელიც ჩრდილოვანი ეკონომიკების წილს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში აფასებს, მათ შორის საქართველოში. კვლევაში მოცემულია ეკონომიკის კონკრეტული სექტორები. Უნდა აღნიშნო, რომ მოცემული შედეგები არ აღნიშნავს სავალუტო ფონდის პოზიციას. Დიახასია, თუმცა საკმაოდ დიდი სხვაობაა თქვენ მიერ ნახსენებ 10%-სა და 50% შორის, რომელიც კვლევაშია მოცემული. Არის ეს მონაცემები ახლოს რეალობასთან? Ამ ნაშრომში გათვალისწინებულია და გაზომილია არაფორმალური ეკონომიკის წილიც. Ასე რომ, თუ იყენებთ განსხვავებულ მეთოდოლოგიას, სხვადასხვა მონაცემს მიიღებთ. Ასე რომ, აქ მთავარი მეთოდოლოგიაა. Როგორც ვიცით, ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არაფორმალური ეკონომიკის გასაზომად უკავშირდება გადასახადების მობილიზებას. Ამ კუთხით საქართველოს მუშაობას როგორ აფასებთ? Საქართველომ გადასახადების მობილიზების კუთხით ძალიან დიდ პროგრესს მიაღწია. Საგადასახადო შემოსავლების წილი დაახლოებით 20-25%-ია მშპ-ში, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, თუ კი შევადარებთ სხვა ქვეყნებს. ამ მაჩვენებლის გაუმჯობესება შესაძლებელია და ვიცით, რომ მთავრობა გადასახადების ადმინისტრირების გამარტივებაზე მუშაობს, რაც მათ მობილიზებასაც გაამარტივებს. Რა არის დღეს მთავარი სტრუქტურული სისუსტეები საქართველოში? Ეს ძალიან კარგი შეკითხვაა, რადგან ამ ვიზიტის ფარგლებში არამხოლოდ პროგრამის მიმოხილვას ვახორციელებთ, არამედ გვქონდა კონსულტაციები კონკრეტულ საკითხებზეც. Ჩვენ ვაანალიზებთ მაკროეკონომიკურ გამოწვევებს, რომელიც ეკონომიკას აქვს საშუალოვადი ამ პერიოდში. Ამ კუთხით ორ საკითხზე ვაკეთებთ აქცენტს. Უნდა გაიზარდოს ეკონომიკის მდგრადობა საგარეო შოკების მიმართ და შესრულდეს სტრუქტურული საკითხები. Ჩვენ იდენტიფიცირება გაუკეთეთ სამ ძირითად საკითხს: ინფრასტრუქტურა, ქვეყნის კონკურენტუნარიანობა და განათლება. Ეს არის ძირითადი ბარიერები ინკლუზიური ზრდისთვის. ეკონომიკამ უნდა შექმნა სამუშაო ადგილები, რათა ყველა მოქალაქე მიგრძნოს განვითარების შედეგი. თქვენ ახსენეთ განათლების რეფორმა. საფინანსო ინსტიტუტები ყოველთვის მიუთითებენ, რომ არის საკმაოდ დიდი შეუსაბამობა სამუშაო ძალასა და ბაზრის მოთხოვნებს შორის. საქართველოში განათლების ხარისხი გასაუმჯობესებელია. ასევე უნდა განვითარდეს მასწავლებლების უნარები. გჭირდებათ სკოლების ადაპტირება. ჩვენ ვხედავთ, რომ იმ სექტორებში, სადაც მაღალია უმუშევრობა, ადამიანების უმეტესობას აქვს უმაღლესი განათლება. ეს ამტკიცებს, რომ ადამიანები ამთავრებენ უნივერსიტეტებს, მაგრამ ვერ პასუხობენ ბაზრის მოთხოვნებს.